კაცი ქართველი თუ არის ჩვენი სულ ყველას მიზანია, ჩემო ძმებო და დებო, ქართული ჯიშის ცხენის პოპულარიზაცია, ქართული საქმის პოპულარიზაცია, ჩვენი დევიზია წინაბრებისაკენ. მიხა ხელაშვილს ახმაროს დამოუკიდებელი. დაწყებული ილია ჭავჭავაძის, ვაჟა ფშაველას და გოდეთის შოხელის შემდეგ წრეოდე წლის ღორიძიება მიხა ხელაშვილის სულის მოსახსენებელი ყოფილიყო. ავიკიდე რა ის ლამაზი დღე. ჩვენ ყველა კარგად ვიცით, რომ დღევანდელ დღეს ივნისის პირველ კვირას აქ იმართება სახალხო დღესასწაული და დოღი. ბრიტანეთს აქვს ეგეთი ხევსურეთი, შოტლანდია ქვია, გეყურება? ხო და იქაური ქალი მყავს მე. ხო და მე ხევსური ვარ და ის კიდე შოტლანდიელი. ეს არის ჩემი სახლი, ეს არის მისი სახლი, გენაცვალოთ ჩემი სახლი. კაი ყმების შეყრებაა, გენაცვალოთ ჩემი თავი. ბომბეს და იქაურობა ჩემო დარტყმა. მეც ბომბეს და ეს პარიზი და აღარ შემიძლია. ბროდვეი. მე მინდა მაგისი ბაღის დამკველი დედაცვალირე. წინაპრების ცოდნა და მათი საქმენი არის ჩვენი ყველაზე მთავარი წიგნიც, კომპიუტერიც და ყველა ის, რაც ვიღაცას გვახვევენ ვიღაცები თავზე. გაუთანასწორო ბრძოლებით დაღლილი გასკავკასიონზე მამაცი შამილი. არ წახვიო განა ქაქუცას მიხაო არჩიე სენას ციცქნა წაწადა იცხონოს ჩემმა სულმა მარადის კაცი იყავდა დარჩი კაცადა. აი ეს გახლავთ პრიზი ჩემო ძვირფასებო. არა არა დავარისო ტაში ტაში. ქართველების ქართველებად დარჩენა არის ჩვენი მთავარი მიზანი ხალხო.